ქვემო კიდურების ღრმა ვენების დუპლექს სკენერების ჩვენებას წარმოადგენს ფეხების შეშუპება, დამძიმება, წვის შეგრძნება, უპირატესად დიდხანს ფეხზე დგომისას ან საღამოს პერიოდში, ქვემო კიდურის გაწითლება, უპირატესად ცალი ქვემო კიდურის, ასევე გამოვლენილი ზედაპირული ვარსკვლავისებური, ანუ რეტიკულარული ვენები, უკვე დადგენილი ზედაპირული ვენების ვარიკოზი, გადატანილი ანამნეზში ფილტვის არტერიის ტრომბოემბოლია. ღრმა ვენების დაზიანების რისკ ფაქტორებს წარმოადგენს ჭარბი წონა, ფეხზე დიდხანს დგომა, ორსულობა, პაციენტის იმობილიზაცია ქირურგიული ჩარევების ან ტრავმის შემდგომ, ასევე დიდხანს ტრანსპორტით მგზავრობა და რაც მთავარია ონკოლოგიურ პაციენტებში ზოგადად ონკოლოგიური პროცესი, ასევე ქიმიოთერაპია და სხიური თერაპია.